კლების ხრიდან პირველ რიგში, როცა უაპელაციოდ საუბრობენ ისეთ ადამიანზე, რომელთანაც შეიძლება შეხება ცხოვრებაში არ ქონია და პირადი ნაცნობობაც კი არ აკავშირებთ. მე ხარ ოგითხათ დიდი ღრმა ურთიერთობები მაქვს ალბატონ შორენასთან, მოგატყუებთ. Ერთადერთხელ მქონდა საქმიანი შეხვედრა, რაღაც საქმესთან დაკავშირებით, ძალიან ღირსეულად მოიქცა ის ადამიანი და ეკლესიის ინტერესებიდან გამომდინარე ის საქმე მართლა ღირსეულად ბოლომდე მიიყვანა და ეხლა ის იყო ებრალად ჩემი ადამიანური რაღაცა პროტესტი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ქალი რაღაც საფრთხობელად აქციეს. მითუმეტეს უფლება დამცველებმა და შინაგანი რაღაცა მართლა პროტესტი და წინააღმდეგობის გზნობა მიჩნდება. ახლა საქმე უფლება დამცველების მხრიდან ხო არ ყოფილა? აი მაგალითად იგივე მეუფე პეტრე, რომელზეც მთელი გადაცემის განმავლობაში ვსაუბრობ, ღიად ამბობს, რომ ქალბატონისგან არის მართული. ესე ამბობს, მე მის სიტყვებს ვიმეორებ. ქალბატონის შორენა მე ხარ როგორც შემიძლია თქვა, არ მინდა ახლა ამ თემას შევეხო და მაინდამაინც ქალბატონის შორენაზე გადავიტანო აქცენტი, იმიტომ რომ თემა ბევრად უფრო მასშტაბურია და უფრო მძიმე და მნიშვნელოვანი. ერთი სიტყვით იმას ვიტყვი, რომ აი საქმიდან გამომდინარე, რა საქმესთან დაკავშირებითაც ერთადერთ ეპიზოდში მასთან შეხება მქონდა, ძალიან ღირსეულად მოიქცა და უბრალოდ ადამიანურად არ შემიდა, სოლიდარული არ იყო, როცა ყველას პირზე შორენას სახელი აკერია, იცნობენ თუ არ იცნობენ. ეხლა კიდევ გადავალ მაინც ძირითად თემაზე, ბევრი მსგავსი მოსაზრება გამოითქვა და მე რაღაცა განსხვავებული მოსაზრებებიც მიჩნდება. პირველი რაც მინდა თქვა, არის ის, რომ ამ მთელ საქმეში მე როგორც მორწმუნე ადამიანს, ქართველს და მამულიშვილს ყველაზე მეტად რაც მაწუხებს და რაც არის ჩემი გულის ტკივილი, არის ის, რომ ამ აურზაურში ყველაზე მეტად დაზარალდა უპირობო ავტორიტეტი მართლმადებელი ეკლესიისა და ფიქრობ, რომ დაზარალდა ეკლესიის ავტორიტეტი, ის, რომ მას მედიიდან ნომერ პირველ თემად დღემდე ეს საკითხია, ციანდის საკითხი და არ ჩამოდის, ეს პირველ რიგში რასაკვირველია ეკლესიის ავტორიტეტზე მოქმედებს და ეს ეკლესიას უფრო უთხავს თუ პროკურატურას? მე ჩამოვყალიბდები და მაგ საკითხამდე აუცილებლად მივალ, მაგრამ როგორც ხო და მორწმუნე ადამიანი ვარ, მეთქი ახსენე და მინდა ეს ტონალობა გავაგრძელო და ვთქვა და თუ არ მიწყენთ ამ სტუდიიდან, მინდა ყველა ადამიანს მოუწოდო, ვისთვისაც ეკლესია დამცირდა და შეურაცხყოფილია ამ ესე იგი აურზაურში და ორომტრიალში, უთხარ რომ ეს არ ახალი, ეს არის ჩვეულებრივი ბრძოლა. ჩვენ ეკლესიის ისტორია ვიცით, საქართველოს ისტორია ვიცით და ჩვეულებრივი ამბავია მაგიკარა წმინდანები ამბობენ, აგერ დიდი მეუდაბნოე მამა მაკარი დიდი იძახის, რომ სადაც არის სული წმინდა, იქ როგორც ბნელი აჩრდილი ბოროტის სული არის მუდმივად ჩასაფრებულიო და ამას ცოტა პრაგმატულად და რეალურად უნდა შევხედოთ. ეკლესიაში პრობლემები რო არ იყოს, ეს იქნებოდა გასაკვირი. ეკლესია მართლა ცოცხალი ორგანიზმია, რომელიც ადამიანებისგან შედგება, ადამიანებისგან, რომლებიც მოდიან თავისი ღირსებით, ნაკლით, მერე სულიერი ზრდის პროცესში ფერიცვალებას განიცდიან და შეუძლებელიცაა ხო ორგანიზმი, ხანდახან ცოცხალი ორგანიზმი სნეულია, ჭრილობები აქვს და ხან პროცესია ეხლა. უნდა ქირურგიული ჩარევით მკურნალობა და ხან ჟურნალისტი ბძანდებით. აი მითხარით ჩემი ფაზა. ეხლა მე გეტყვით, როგორ დაარქმევდით ამ პროცესს, რაც ეკლესიის გარშემო ხდება თუ წია? ანუ იმის თქმა მინდა, რომ ამას მინდა ყველა გაგებით მოეკიდოს, იმიტომ რომ ეკლესია შედგება ადამიანებისგან და ეს ადამიანები თავისთავად სრულყოფილი არ არიან. მეორე საკითხი ეხლა, რაც შეეხება უშუალოდ ამ ამბავს, როგორც კი ეს ამბავი გამომჟღავნდა, მე დამჩა შთაბეჭდება, რომ თავის პოზიციებში ძალიან არათანამიმდევრულია, როგორც დაცვის მხარე, ასევე პროკურატურის მხარე. და გეტყვით რატომ? ენდობით თქვენ გჯერათ, რომ იგეგმებოდა დეკანოზის მხრიდან? რა ინფორმაციას მე მაქვს იქიდან გამომდინარე, მე ვიცი ბევრი მტკიცებულება ჯერ საერთოდ არ არის საჯაროდ გამოტანილი, საპატრიარქოსთან დაახლოებული ადამიანებისგან ვიცი, რომ არსებობს კიდე კასკადი მტკიცებულებებისა, რომლებიც დანაშაულის კვალს ამტკიცებენ ამ საქმეში. აი აგერზის ადამიანი ეხაც იღიმება, ადვოკატია ბატონის სულხანი, მან თქვა, რომ აბსოლუტურად სხვა რამეაო, მოდით მე პირდაპირ ჩართვაზე გადავალ და შემდეგ ისევ დაუბრუნდები სტუდიაში თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძეა ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მამა გიორგი, რომ დაგთანხმდით გადაცემაში მონაწილეობაზე. პირველი ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ, როგორ